დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის სპორტისა და ახალგაზრდობის სამსახურის ორგანიზებით მარნეულის ჩემპიონატი ჩატარდა მინიფეხბურთში საკრებულოებს შორის. პირველი ადგილი სოფელ წერეთლის, მეორე მარნეულის და მესამე სოფელ თამარისის გუნდებმა გაინაწილეს. გამარჯვებული გუნდები შესაბამისი პრიზებით დაჯილდოვდნენ. თამაშს მოქალაქეებთან ერთად გულშემატკივრობდა მარნეულის გამგებლობის მოვალეობის შემსრულებელი მერაბ თოფჩიშვილი. მოგეხსენებათ, დამთავრდა მარნეულის 2014 წლის ჩემპიონატი მინი ფეხბურთში მარნეულის ადმინისტრაციულ ერთეულებს შორის, სადაც პირველი ადგილი დაიკავა წერეთლის გუნდმა და დაჯილდოვდა 1000 ლარით, მეორე ადგილი დაიკავა მარნეულის მეორე გუნდმა და დაჯილდოვდა 500 ლარით, მესამე ადგილი დაიკავა თამარისის გუნდმა და დაჯილდოვდა 300 ლარით. გამარჯვებულ გუნდს ვუსურვებ წარმატებას. მე წარმოვადგენ წერეთლის გუნდს და ჩვენ დღეს ფინალში ძალიან რთული შეხვედრა გვქონდა მარნეულის გუნდთან და ძალიან დაძაბულ ორთაბრძოლაში ისინი დავამარცხეთ. თუმცა ეს ძალიან გაგვიჭირდა. ძალიან მშვენიერი სასიამოვნო თამაში ჩატარდა, ძალიან დაძაბულ სიტუაციაში და მოწინააღმდეგე გუნდს გამარჯვებას ულოცავ.